Коганаше гитине сарчевну кампанија кој даицко хутицно билде рандери месавара од кандидати национални мазрауба џер праймери сатаребс каде што тиле барми уги апата бурчулате спикробен Кристиан Демократебис Георги Маргулашвили ги танам дебо бистата во бистуис мзадарис. Винда и кавебс президенти спост смом девно хутицли сарчевно слогане би утсно бија тунца приоритет ебзеу кој саубробен. Тарихи გამოცხადებულია საპრეზიდენტო მარათონი დაწყებული. Თუმცა ჯერ უცნობია რამდენი კანდიდატი იბრძოლებს ქვეყნის პირველი პირის სტატუსისა და ამ მრჩეველთა მხარდაჭერისთვის. Георги Маргулашвили ჯერჯერობით პედაგოგებს ხვდება და არა ამ მრჩევლებს. Მართველი პარტიის კანდიდატი ამბობს, რომ კამპანიის დაწყებასთან ერთად მინისტრის პოსტზე საქმიანობასაც დაასრულებს. Ჩვენ სწორედ იმიტომ მოვედით ხელისუფლებაში და იმიტომ გვაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქვეყანა ვმართოთ, რომ ახალი სტანდარტები დავნერგოთ თუნდაც პოლიტიკური კულტურის და ბუნებრივია საარჩევნო კამპანიის დაწყებისთანავე, როდესაც მე დავიწყებ საარჩევნო კამპანიას, მე გადავდგები მინისტრობიდან მიუხედავად იმისა, რომ კანონი ამას არ მოვალდებულებს. Ვინ იქნება გიორგი მარგოლაშვილის კონკურენტი ჯერ არიციან ნაციონალურ მოძრაობაში? პრაიმერიში მონაწილე ერთ-ერთი კანდიდატი შოთა მალაშხია პრიორიტეტებზე საუბრობს და საკუთარ თავს სახალხო პრეზიდენტად ხედავს. Когда ეროვნული აღმავლობის პერიოდი, ეს იყო ზვიად გამსახურდიას პერიოდი. Ჩვენ ქონდა სახელმწიფოებრივი აღმავლობის პერიოდი. Ეს იყო მიხეილ სააკაშვილის პერიოდი. Ამიტომ დღეს დღევანდელ ჩვენ ჭირდება სახალხო პრეზიდენტი, რომელსაც ურთიერთობა, მეტი კომუნიკაცია ექნება ხალხთან და პირდაპირ გამოხატავდეს იქნება ხალხის ინტერესებს. Არის თქვენი მონაბოჭები, შალვა ნათელაშვილი და დანარჩენი ვარდების რევოლუციის ბერტყული შვილები და ასუნი. Არჩევნების უცვლელი მონაწილე საზოგადოებას უცვლელ არჩევანს თავის მასსა და კონკურენტებს შორის. შალვა ნათელაშვილისთვის 31 ოქტომბერს დიდგორის ბრძოლა იმართება, რომელშიც მშრომელები ამჯერად მაინც არ უნდა დამარცხდნენ. მოუწოდებთ ხელისუფლებას ივლისის თვეში გამოაცხადოს საგანგებო საპარლამენტო სეზონი და გარდაქმნას კანონმდებლობა, რომელიც მიმართულია არჩევნების ფასიფიცირებისაკენ. წინ გველოდება ჩვენი დიდგორი, რომელიც უნდა მოიგოთ. Როგორც ჩანს, ზოგიერთებს სურვილი აქვს თავო ჩემოთი გაგასვენოს თუ ბანმა. ყველაფერია შესაძლებელი. ჯერჯერობით უცნობია იბრძოლებს თუ არა ცნობილი საოპერო ხმა საარჩევნო ხმებისთვის. პაატა ბურჭულაძეს ჯონდი ბაღათურია წარმატებულ პროექტს უწოდებს, თუმცა პროექტი ექსკლუზიური არ აღმოჩნდა. მსოფლიო ბანის გადაწყვეტილების გარეშე მის კანდიდატურაზე ორი სხვადასხვა პარტია საუბრობს. Ძალიან კონფიდენციალურად მუშაობდით, ვაწარმოებდით დიალოგს, მოდი ესე ვთქვათ. Ამის შესახებ არ იყო ინფორმირებული არც ერთი პარტიის წევრი და არც ერთი პარტიის ლიდერი. იყო ჩემთვის თავს მოხევა, რომ ესე იგი თუ არა და მოდი შენი ყარე კენჭი და ასე შემდეგ. Მე ყველას ვეუბნებოდი, რომ ნუ იჩქარებთ, მუშაობ ერთ-ერთ ჩემის აზრით ამ ეტაპზე ყველაზე წარმატებულ პროექტზე. თავისუფალი საქართველო ემზადება საპრეზიდენტო არჩევნებისათვის. დღეს აქ იმართება იმერეთის კომიტეტის ხდომა. ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას კანდიდატთან დაკავშირებით ალბათ გამოაცხადებთ ივლისის შუა რიცხვებში და სავარაუდოდ ეს იქნება ბატონი პაატა ბურჭულაძე, რომლისგანაც ჩვენ მხოლოდ ოფიციალური თანხმობა დაგვრჩა მისაღები. გადაწყვეტილება არ მიუღია არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთ ნაწილს. გიორგი თარგამაძე პარტიის პოზიციას ორ კვირაში გამოაცხადებს. ნესტან კირთაძემ კი კამპანია კონფლიქტური რეგიონებით და სამშვიდობო პლატფორმით უკვე დაიწყო. ორი კვირის განმავლობაში ჩვენ სრულად დავამთავრებთ კონსულტაციების ეტაპს. Უპირველეს ყოვლისა ჩვენს მხარდამჭერებთან, ჩვენი პარტიის წევრებთან, განსაკუთრებით რეგიონებში ჩვენს წარმომადგენლობებთან ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს. მეტი ფოკუსირება უნდა მოხდეს იმ საარჩევნო გარემოზე, რომელშიც საპრეზიდენტო კანდიდატებს თუ მათ მხარდამჭერ პოლიტიკურ პარტიებსა და საინიციატივო ჯგუფებს მოუწევთ ბრძოლა კონკურენციაში მონაწილეობის მიღება. პრიორიტეტულად ავირჩიე რასაკვირველია კონფლიქტის რეგიონები, ზუგდიდი და სამეგრელოს რეგიონი, ისევე როგორც გორი და შიდა ქართლის რეგიონი. ამ საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიაში მოვდივართ სრულიად ახალი ფორმატით, ახალი პლატფორმით. ეს არის სამშვიდობო პლატფორმა, ეს არის გამაერთიანებელი პლატფორმა. ჯერჯერობით უცნობია რამდენი ადამიანი დაემატება ოფიციალურ ხუთკაციან სიას. პარტიამ და ამ მრჩეველთა საინიციატივო ჯგუფებმა კანდიდატების წარსადგენად ცესკოს არჩევნებამდე 50 დღით ადრე უნდა მიმართონ.